საქართველოში 23 საათია. ყოველდღიური აბები ვასიკო ოდიშვილისგან. მოკლედ 2013 წელს ხელისუფლებიდან რევოლუციით განდევნილი მაღალი ზის და თავის მეზობლებს უყვება. რა ქვეყანა დაანგრიეს. რევოლუციამდე უბრალო პრეზიდენტი კაცი 200 მილიონიან ბოინგში 100 მილიონის ბენზინს ჩაისხამდი, გადაფრინდებოდი უკრაინაში და მთელი კვირა იგულავებდიო. მოკლედ ერთი რიგითი ქართველი ხდება ძმაკაცთა ეუბნება. გახსოვს პრეზიდენტმა რომ თქვა ამიერიდან სულ მეტროჯი უნდა ვიარო და ესე იგი ხმარობი ეციო. კიო მახსოვსო მე შედაგინდაო და რამინდა და მოგატყუა შედეგენერატო. საღამო, შეგობისათ თქვენს ტელეკუთებშია ყოველდღიური გარესება, ყოველდღიური აბები ვასიკო ოდიშვილისგან და მე გარესების სამყაზე უკეთესი ვასიკო ოდიშვილი გახლავართ. დაიფარა და აღივსო დღეს ბათუმის ქუჩები მსოფლიოში ყველაზე დემოკრატიული პოლიციელებით. პოლიციის აგლუმი მართლაც ლამაზი და თვალსასეირო გამოდგა. ხო და აბა ასეთ ღონისძიებას ჩემი მაღალი როგორ დააკლდებოდა? ხო და არც დააკლდა. სიტყვითაც გამოვიდა და მოკლედ მიმოიხილა ჩვენი სამშობლოს წარმატებები. საქართველო არის მსოფლიოს პირველი მებრძოლი კორუფციასთან ყველანაირი საერთაშორისო ობიექტური ორგანიზაციების დასკვნით. ქართულ სახელმწიფოს ემძის ორგანიზებული დანაშაული, რომელიც განიდევნა სახელმწიფოდან. ჩვენ მოახერხეთ ორგანიზებული დანაშაულის აღმოფხვრა ჩვენს ქუჩებში. ჩვენ მოახერხეთ მაფიის განდევნა ჩვენი ციხეებიდან, უბრალოდ მისი პოზიციების მოსპობა და შევიწროება. ჩვენ მოახერხეთ ორგანიზებული დანაშაულის ქუჩის მენტალიტეტის, ხულიგნობის, შაურიგაგების განდევნა საქართველოს სკოლებიდან. დიახ, ჩვენ გამდევნეთ კორუფცია, შავურ კრიმინალური გაგება, ძალადობა, ვერაგობა და კიდე ვინ მოსწვლის ახლა ნამდვილი სიბინძურე და უსამართლობა. მე ვზდიეთ ამ გამდევნილ ვერაგობებს. ვზდიეთ და სახელმწიფო კანცელარიაში და სხვა სახელმწიფო უწყებებში შევდენეთ და სწორედაც მოვიკეცით. აბა რომ ახლა გაგვიხარ რომ გაგვენადგურებინა ხომ აღარავინ აღარ დაგუჯერებდა რომ ასეთი ვერაგობები ჩვენ სამშობლოში ოდესმე არსებობდა. ხო და თვალსაჩინოებისთვის ესე იგი დავიტოვეთ, ვუფრთხილდებით და ველოლიავებით. ჩაკიდებს ხოლმე ახლა ჩვენი შინაგან საქმეთა მინისტრი უცხოელ სტუმარს ხელს, მიყავს თავისი რომელიმე ახლა დაშენებული სასახლისგან და ეუბნება: აი, ასეთ სრა სასახლეში ცხოვრობენ ქართველი კორუმპირებულებიო, ხო? ის სტუმარიც აღშფოთდება და სულში მიაფურთხებს ხოლმე ძველ კორუმპირებულებს. მაგრამ შინაგან საქმეთა მინისტრი მანდაც არ მშვიდდება და ესე იგი სტუმარს ეუბნება: ე კიდე ყველაფერი არ არის. ეს ზამთარში ცხოვრობენ ასეთ სასახლეებშია. წამოდი ახლა ისეთ სასახლეებს გაჩვენებ, რომლებშიც ზაფხულში ბინადრობდნენ კორუმპირებულებიო, ხო? და თავისი საზაფხულო აგარაკებისგან გაუძღვება ხოლმე თავის სტუმარს. შავურ კრიმინალური მაფიის ვერაგობების გასაშიშვლებლად ჩემი მინისტრი წაუძღვება ხოლმე სტუმარს და სხვადასხვა მიზეზით შეკრებილ მომიტინგეების დარბევას აყურებინებს. თან დარბევას კომენტარს გაუკეთებს და ესე ამბობს: აი ხედავ როგორ გადააწნა იმ შავ ნიღბიანმა უბრალო მოქალაქეს ხელკეთი. ზუსტად ეგრე ექცეოდნენ ქუჩის ძველი ბიჭები პატიოსან მოქალაქეებსო. ხო და სორსაც ჩვენა ეხა ჩემი მთავარი პოლიციე. ასე, აბარა. თანამედროვე მსოფლიოში თვალსაჩინოებას ძიძე დიდი მნიშვნელობა აქვს. მიდი ვანო, მიდი, უფრო თვალსაჩინოდ, უფრო მკვეთრად და უფრო მაგრად. ბეჭები ჩვენი და ინფორმაციული ომი შენ. ინციდენტი მოხდა გუშინ ვანო გისმენთ მერაბიშვილის ვილად გამოცხადებულ სახლთან. მაგარმა რიგითმა მოქალაქემ მოძრაობა არას ლიდერი და მაესტროს ჟურნალისტი უშვერი სიტყვებით გამოლანძღა და 1-2 მუჯლუგუნიც ესე იგი მიაყოლა. ახალგაზრდული მოძრაობა არას ოფისის კედლებს ორგანიზაციის წევრებმა ორი მშენებარე სახლის ფოტო მიამატეს. არას წევრების თქმით ეგრეთ წოდებული ტყუპები შინაგან საქმეთა მინისტრის ვანო მერაბიშვილის ფეშენებლური ვილაა. საკუთარი ინფორმაციის დაზუსტება მოძრაობა არას ლიდერმა ლევან ჩიტაძემ ტყუპების ვილის სხვა მეზობელ ოჯახებთანაც სცადა. იქ მცხოვრებმა ნოდარ გიუნაშვილმა კატეგორიულად გამორიცხა, რომ მის სიეზოს გვერდით მშენებარე სახლი შინაგან საქმეთა მინისტრს ეკუთვნის. ამ თემაზე საუბარმა მისი გაღიზიანებაც გამოიწვია. აი ესეთი მაიმუნობა დასისა, სიცრუე საიდან აწირაკა შენ აფი. კარგი ზრახა შე. გააჯექითო შეპიტარას შე. გააჯექითო. მიდი მიდი ხა პატრულს დაუძახე. დაუძახე მოგი. პატრულს დაუძახე ხა. ვის აგირებს შეპიტარას შე. გაწევთ. თქვენ რატო განიცდით ესე? თქვენ დაგი. ვიქტორ ქეყარას დედას თქვენ არი პიდარასები და ვიქტორ. ხა ამას რო ხელი დააკლას ადამიანს მერე? ვანიშკა დაგუჭერს. არაუშოს ვანიშკას დრო წმოვა. იპლი გარები ხარ თქვენ. მოშეგდეთ კიდე. ვანო
ამ ინციდენტამდე ნოდარ გიუნაშვილი გვიმტკიცებდა, რომ შენებარე ტყუპები მის კოლეგას მხატვარ მამუკა კაკაბაძეს ეკუთვნის. არა, საოცარია პირდაპირ. რამ გააავეშა ეხა ეს პატიოსანი ადამიანი? დაიო, შეგაიკაცო ეხა. ასე რომ გაცხარდი ეხა, გვითხარი სიმართლე. სიმართლე, რომლის მიხედვითაც ეს ფეშენებერული სახლები ეკუთვნის ქართველ მარინის მხატვარს. რომელ მხატვარს? რომელს დაიმას მხატვართა კავშირში თავმჯდომარის მოადგილის 100 ლარიანი ხელფასის მოსაპოვებლად 7 მხატვარს რომ ეჭიდავებოდა და რომელმაც ვაგზლის მეტროსთან ლარიანი კარიკატურების ხატვით დააგროვა მილიარდები. არა ეს ისე ხუმრობით და ისე სერიოზულად დაუშვათ იცის ვანოს მეზობლად დაბინავებულმა რომელიღაც კაცმა, რომ სახლი ვანოსია. თქვენ გონიათ რომ ეს ამტკიცებს მის ამორალურობას და ესე იგი გაცხარების უფლებას არ აძლევს? არამც და არამც. აქ მარტო ეს მუჯლუგუნების მქნეველი კაცი არ არის დამნაშავე. აქ ის მაღალი კაციც არის, ცოდვილი, რომელმაც გიორგობისა და პოლიციის დღესასწაულები გააერთიან. სწორედ ამან დააბნია ეს პატიოსანი ადამიანი. მის წარმოსახვაში ვანო გისმენტ მერაბიშვილისა და წმინდა გიორგის სახება გააერთიანდა. ბეთრული ქართველი ვეტერანები მის გონებაში ბოროტ გველეშაპად გარდაისახა, ხოლო მათი ენერგიულად მცემელი ვანო თეთრ ცხენზე ამხედრებულ ქრისტიანობისთვის წამებულ რაინდად გადაიქცა. ხო და ასე ცხოვრობს ეს პატიოსანი ადამიანი. გონია რომ ამ სასახლის აშენებლად ცემენტი და არმატურა ვანოს მამა ღმერთისგან ეგზავნება, ხოლო გაჯი და ხრეში პირდაპირ მთავარ ანგელოზისგან. ეს ახალგაზრდა გოგობიჭიც ახალგაზრდა ურწმუნო ერეტიკოსებად მიაჩნია და ამადაც მიაყოლა მართლ მოწმუნე ქართლის პამხური. ალბათ ისმით რომ გული იჯერა, გაბრუნდა და წმინდა ზურაბ ადეიშვილის ვილასთან და წმინდა გიგი უგულავას ბაითთან ჩასაბრდა. რაიცი ახლა. ეშმაკს არ ძინავს და ეგებიკაც გამოჩნდნენ ვერაგი კამერა მომარჯვებული ისინი სატანისტები. ხო. დღეს მინდა კიდევ ერთხელ გესაუბროთ იმ ოპოზიციის შესახებ, რუსთავი ორის დასაცინად რომ გაუხდიეს საქმე. რევოლუცია მოდის. 9 მაის ფაშიზმზე გამარჯვების დღეს კახეთში ვაკეთებთ ერთდღიან ძალიან მასშტაბურ აქციას, რომელიც ახალი საკუთარი აქციების თარიღი ამჯერად კიცმარიშვილმა დაასახელა. ქართული პარტია აპირებს სახალხო კრებას 12 დღით დაასრულოს და გამოსვლები ამჯერად მხოლოდ ერთ რეგიონში მოაწყოს. საკუთარ გეგმებზე საუბრის დროს პოლიტიკური ძალის ერთ-ერთი ლიდერი მოლოტოვის კოქტეილს ახსენებს. ჯერ პირდაპირ მნიშვნელობით. მოძრაობა დემოკრატიული საქართველოს წევრები დარწმუნებულები არიან, რომ ეროსი კიცმარიშვილმა 9 მაისის გამოსვლები მხოლოდ მას შემდეგ დანიშნა, რაც სახალხო კრებამ 2 მაისის ნაცვლად საკუთარი რევოლუციის დასაწყისად მორიგი თარიღი 21 მაისი დაასახელა. მოკლედ ახლა რა ხდება რეალურად ქართულ პოლიტიკაში? დასხდნენ ეს ჩვენი კორიფეები და გადაწყვიტეს, რომ ეს ხელისუფლება არჩევნებში აუცილებლად დამარცხდა. აუცილებლად, მაგრამ არჩევნები ცვლა მათთვის ძალიან რბილი სასჯელი. სამართლიანი სასჯელი მათთვის მხოლოდ რევოლუციაო. ხო, აი ასე შეკრებენ ესე იგი მთელ საქართველოს უსამართლობით და უფლობით შეჭრებულ ხალხს და დაამხობენ რეჟიმს. გაასამართლებენ ხელისუფალს და ესე იგი მათი უკანონო შეძენილი ქონების კონფისკაციასაც მოახდენენ. ამ ყველაფრის მერე მაგალი და მისი დამხაშები პოლიტიკურ გვამებად იქცევიან და ვეღარასოდეს დაუბრუნდებიან დიდ პოლიტიკას. აი, ამ ფორმით უნდა თმათ წურბელების დასჯა. მაგრამ ყველა ოპოზიციონერი მიხვდა, რომ ეს ყველაფერი ცოტა იყო ჩემი მაგალისთვის და ბევრი ფიქრის შემდეგ მივიდნენ დასკვნამდე, რომ ეს ხელისუფლება ორჯერ დამხობას იმსახურებს. ხო და ჯერ ბურჯანაძე დაამხობს და მერე გრეჩიხა. ორჯერ უნდა დაამხონ ეს ხელისუფლება. ორჯერ გაასამართლონ, ორჯერ ჩამოართვან ქონება და ორჯერ მოკლან პოლიტიკურად, ხო? ჯერჯერობით ცოტა მუდოვანია თუ როგორ მოახერხებენ ამას სახალხო კრება და ქართული პარტია, რადგან სოფლიოს ჯერ არ ახსოვს მსგავსი შემთხვევა. მაგრამ ქართული ოპოზიცია არის ქართული ოპოზიცია. სადაც ამდენი მოახერხა, მაგას ვერ შეძლებს. თან თარიღი ყველასათვის ცნობილია. მერე რომ არ თქვას მაგამ არ ითვლება ეს რევოლუცია, მე არ ვიცოდი რომ უნდა მოვსულიყავი მასაჟისტები მყავდა ძმაო. ანუ სამბოხი არ ითვლება, არ ითვლება, ნიჩურიტი მქონდაო და ასეთი სისულელე. ხა. ყველამ ვიცით რომ რევოლუცია დაიწყება ერთ კონკრეტულ დღეს. მოვილებთ ჩვენს პრივატულ საქმეებს და შევუდგებით ამ ხელისუფლების დემონტაჟს. ვაიმე. ასეთი კომფორტული დემონტაჟი ჩემს დღეში არ მინახავს, მაგრამ შენა 9-ში რა დღეა? 9. აუ. ორშაბათი ყოფილა და კბილის აკემთან რა ჩაწერილი. ბუც ერთ წუთით რა. ერთ წუთით.
ერთ წამით. Ალო, ეროს? ხო, მე ვარ, ისა, კაცურად, ისა, 9-ში სტომატოლოგთან მივდივა რა და ისა, 6 ოქტომბრისთვის გადაიტანე რა ეგ რევოლუცია რა გეხვეწები რა. აი შენგენაცელი, აი ნამდვილი მეგობარი ხარ და ლიდერი რა. შენგენ ყოველთვის გავმართავ ხოლმე ადამიანს ხეთ, მადლობა. კაი. აი ძვირფასო ტელემაყურებლებო, რადიკალური ოპოზიცია ხომ ასეთი ძვირფასი ყავს? თქვენ ნახოთ ხელისუფლება რა ოქროა, ბაჯაღლო და კონსტრუქციული ოპოზიცია კიდევ შიკჩასფული ბატახში. ქართული პარტიის ტაქტიკა და თარიღებით მანიპულირება დღეს ქრისტიან დემოკრატებმაც დაიწუნეს. ეს არის უზრდელობა, რაც ბატონმა ეროსიმ ბრძანა და უზრდელობას უზრდელობით პასუხს ნამდვილად ჩვენ არ ვაპირებთ, იმიტომ რომ მის დონეზე ნამდვილად არ დავალთ. იმ ტაქტიკაზე, რაც მაგთ აქვთ არჩეული, იმ დაქსაქსულობაზე, რომელსაც საზოგადოება ძალიან კარგად ხედავს და იმ ფრაზეოლოგიაზე, რა ფრაზეოლოგიტაც ერთმანეთს მიმართავს, ბუნებრივია ეს ნამდვილად ვერ შეუწყობს ხელს მოსახლეობის ქუჩაში გამოყვანას. ბატონო ლევან, ისე ხარ, ჩვენში დარჩეს და ვთქვათ, ეროსი მოვიდა ხელისუფლებაში და შემოგთავაზათ პარლამენტში შესვლა კონსტრუქციული ოპოზიციის წოდებით. რასიზამდე არ შეხვიდოდით? აი ისიც რომ გითხრან, მოდით კოალიციური მთავრობა შევქნათ და 1-2 მინისტრი თქვენი პარტიიდან შემოიყვანეთ. ასეთი გამოცდილი ხალხი ხართ და არ გინდა თქვენი რესურსი დაიკარგოს. უი, სულ დამავიწყდა. კიდევ ისა, თქვენი პარტიის ოფისში რომ მოვიდეს ვინმე და ისე პატარა კოხტა ჩემოდნით რომ მოვიდეს და გითხრათ, აჰა ბიჭებო, ხა ბევრი ვერაფერი სულ რამდენიმე მილიონი დევს ამ ჩემოდანში და ფეშკაშად აიღეთ ჩემგან, უბრალოდ პარტიის მოშენებლობას მოახმარეთ. მაინც არ გახდებოდით მისი ხელისუფლების კონსტრუქციული ოპოზიცია? არ გახდებით და ნუ გახდებით. უბრალოდ გითხეთ ხა. აი ძვირფასო ტელემაყურებლებო, ასეთ პოლიტიკოსებს უნდა ირჩევდეთ, რომლებიც არასოდეს ღალატობენ საკუთარ პოლიტიკურ მწამს. ო, ახლა ამის ეთერში რეკლამიცინის მიღების დრო. რეკლამიცინი ჩვენს ეთერში. არის თქვენი ქალაქის ქუჩებიდან როგორ მოაშოროთ მაფია, კორუფცია, ძალადობა და სხვა ვერაგობები? მაშინ სასრაფოდ სულ რაღაც რამდენიმე მილიარდად იგერავეთ ყოველივე ზემოთ ნახსენებ ბოროტებასთან სასტიკად მებრძოლი ჩვენი მაღალი. მაღალი ვერაგობებს ქუჩიდან მოაშორებს და სადღაც ავლაბრისკენ წაიღებს. ჩვენი მაღალი ჭრის კორუფციას, მაგრამ არ გააქვს. რევოლუცია დღეს, არა დღეს ინგლისური მაქვს, ხვა ვიყოს. ხვა წვიმა გამოცხადებული. 2 მაის, არა 2-ში გურამის 40-ია. 9 მაის 9-ში ბაბუა ჩემი მიმყავს მაკდონალდში. მაშინ 21 მაისი. 21 მაისი კარგია. კარგია, 21-ში იყოს. ქართველი რევოლუციონერი, ნიჭიერი, მაგრამ ზარმაცი. აჰა, მკვლევარმა და მეცნიერმა ტელეკომპანია რუსთავი ორმა შეაღწია ვატიკანის დახურულ საცავებში და იქ დაცულ საიდუმლო წერილებს გაეცნო, რომლებიც ქართველი მეფეებისა და რომის პაპების მიმოწერას ადასტურებს. ვატიკანის არქივი და საქართველოს ისტორიის უცნობი დეტალები. ეს პირველი შემთხვევაა, როდესაც გასაიდუმლოებულ საცავებში ქართული ტელევიზია შედის მისიონერული საცავის კარი სპეციალურად კურიერისთვის გაიხსნა. 1697 წლის დათარიღებულ რომის პაპისადმი გაგზავნილ წერილს ხელს ქართლის მეფე აწერს. გიორგი მეცხრე ინოკენტ მე-11-ს თავისი და შვილის ბაგრატის სახელით ერთგულებას უცხადებს და სთხოვს, რომ ბრძანება გასცეს საქართველოს მხედრობის დასახმარებლად. ქართული მეფის წერილი რომის პაპის ინოკენტ მე-11-ის მხრიდან უპასუხოდ არ დარჩენილა. ლათინურ ენაზე შედგენილი ტექსტიდან დასტურდება, რომ მე-17 საუკუნის ვატიკანი საქართველოს მიმართ კეთილგანწყობილია. სხვათაშორის ჩვენთვისაც გახდა ცნობილი რა ეწერა იმ წერილებში. რომის პაპი ქართველ მეფეებს ურჩევდა, რაც შეიძლება გაემარტივებინათ და გამჭვირვალე გაეხადათ მეფეთ კურთხევის ცერემონიალი. ასევე სწხოდნენ, რომ ცნობის კაცები, რომლებიც სახელმწიფოში მიმდინარე სიახლეებს აცნობდნენ ხალხს, მიუკერძოებელნი ყოფილიყვნენ და თავისუფლად შეძლებოდათ თავიანთი უნარჩვევების რეალიზება. წერილებიდან ასევე ირკვევა, რომ სამეფო ოჯახის ხელში იყო მაშინდელი ტრანსპორტის, ანუ ცხენების გამოკვების ობიექტები, ეგრეთ წოდებული თავლები, რაც მოსახლეობის უკმაყოფილებას იწვევდა. თუმცა, გარდა ამისა, ირკვევა, რომ მეფე მთავრები წელიწადში ერთხელ რომელიმე წმინდანის დღესასწაულზე აწყობდნენ ქართველ მსტოვართა საზეიმო აღლუმებს და სანახაობებს. რომის პაპისთვის მიწერილ ერთ-ერთ წერილში ნათქვამია, რომ საქართველოს მეფეს ძლიერ კონკურენციას უწევდა თბილისის ახოვანი და ტანადი მართველი,
თუმცა ეს პაიქრობა როგორ დამთავრდა წერილიდან ვერ ვიგებთ, ვინაიდან წერილის ბოლო ნაწილი მოგლეჯილია. ერთ-ერთ წერილში, რომელიც რომის პავს დაუწერია, ვკითხულობთ დასავლელი მეთაურების დიპლომატიურ აღშფოთებაზე საქართველოში ყიზილბაშებისა და თეთრ ბატკნიანთა ლაშქრობის გამო. Турме амаве периодчи Венециაში დოჟის სასახლეში გამართულა სხდომა და დღის წესრიგში მდგარა საქართველოს დასავლურ სამხედრო ალიანსში გაწევრიანება. Თუმცა გერმანელი ერის საღვთო იმპერატორ იურგენს უარი ურთქვამს და ჩვენი ხელისუფალნი მხოლოდ რეგულარულ შენაერთებს აგზავნიდნენ წმინდა მიწაზე ევროპელთა დასასამარებლად. ეს არის ინფორმაციის მცირე ნაწილი საქართველოსა და დასავლურ სამყაროს შორის არსებული ურთიერთობების ისტორიიდან. იმედია, კვლევარი და მეცნიერი ტელევიზია კიდევ საინტერესო ცნობებს მოგვაწონს. თქვენ გონიათ, რომ მარტო რევოლუციის მოხდენაა საქმე? არამც და არამც. რევოლუციონერებს რევოლუციის მოხდენის მერეც დიდი ჯაფა ადგათ და სწორედ რევოლუციის მერე საჭიროებენ ისინი დიდზე დიდ დახმარებას. ხო და ხა, ვინ გაუმართავდა აგერ ტუნისელ და არაბ რევოლუციონერებს ხელს, თუ არა ჩვენი რეფორმატორი და სულით რევოლუციონერი ხელისუფლება? საქართველოს წარმატებული რეფორმების შესახებ გამოცდილებას ეგვიპტისა და ტუნისის მთავრობებს გაუზიარებს საქართველოსთან ერთად ეკონომიკურ კონფერენციაში ინდონეზიისა და სამხრეთ აფრიკის ქვეყნების წარმომადგენლებიც მონაწილეობენ. ლეჟავა კონფერენციის მონაწილეებს საქართველოში ბოლო პერიოდში გატარებულ ანტიკორუფციულ რეფორმებსა და ბიზნეს გარემოს გააცნობს. დიახ, ქართული დელეგაცია უკვე ეგვიპტეშია და აცნობს თავის რევოლუციონერ ძმებს საკუთარ გამოცდილებას. ჩასვლისას ჩვენი დელეგაციის ხელმძღვანელს ბუდიში მოუხდია მასპინძელთათვის გვაპატიეთ ცოტა ხნით ესპანეთში შევჭერდით. ესე იგი, მათი პრემიერ-მინისტრი პირველად მიდიოდა ბოზებში და ჩვენი გამოცდილება გავაცანით და სასარგებლო რჩევები მივეცით. მერე სასწრაფო საქმეზე გადასულა ჩვენი დელეგატი და უთქვამს: აბა პირველ რიგში, ესე იგი, წამოავლეთ თქვენს მდინარეებს და ჰესებს ხელი და ისრაელს მიხიდეთ. მერე ჩვენებს უსაყვედურია, კაცო, რა დღეში გაქვთ ეს ბენზინის ბიზნესია? ხომ ხედავთ, ცუდად რო არის საქმეო? ისე იქცევით, ეხა გეგონება თქვენს პრეზიდენტს, ან ძმებია, ნათესავები არ ყავდეს. მერე დემოკრატიასაც დაეკითხნენ არაბები რაღაცას და ჩვენებმაც შეშფოთებულებმა კითხეს: ვიმე? ჩემი სიკვდილი? თავი ხომ არ დაიღუპეთ და თქვენი ნაციონალური ტელევიზიების მფლობელების ვინაობა ხომ არ გააგებინეთ მაგავე არქი ჟურნალისტებსო? მერე ეგვიპტელებს ციხების ზომა და მოცულობა დაუწუნეს, ხო, და ასე ვუთქვამთ. ძალიან პატარებია, აქ გაწია გამოწია ერთი ებრაელი მიკი მაუსი და ეტიოს სულო, არა და სულ ცოტა ორი მაინც უნდა დაიჭიროთ. ამ ეგვიპტელებს კიდევ უცხერიათ ჩვენი დელეგაციისთვის და უკითხავთ: დიდი ბოდიში, თქვენ მართლა რევოლუციონერები ხართო? არა, არა, კი არ გეწყინოთ, მაგრამ აი თქვენ რომ მეთოდებს გვთავაზობთ ზუსტად ასეთი მეთოდებით რომ გმართავდა ხოსნი მუბარაკი, სწორედ მაგიტომაც ჩამოვაგდეთ. ჩვენ დელეგატებს კიდევ შეუხედავთ არაბებისთვის და ერთმანეთისთვის გადაულაპარაკებიათ. არა, არა, არ არიან ესენი არაფრის ღირსები. მერე ჩვენი დელეგაციის თავმჯდომარეს ამოუღია მობილური ტელეფონი და ესპანეთის პრემიერ-მინისტრისთვის დაურეკავს და უკითხავს: რა შევი, ხომ არ წახვედი უკვე? თუ არ წასულხარ, დაგველოდე, ჩვენც მოვდივართ და ერთად წავილეთ. ბოლო პერიოდში საქართველოს ბიუჯეტი გადაჭარბებით შეივსო და ამით ჩვენი ჩინოვნიკები ძალზე დაბაყობენ. თუმცა საინტერესოა ის ფაქტი, თუ როგორ მოხდა ბიუჯეტის შევსება. ავტობუსში ბილეთი არ აიღეთ, 5 ლარი დაჯარიმდით და 3 თვე არ გადაიხადეთ, ჯარიმა 100 ჯერ და მეტად იზრდება და შედეგად ბინას დაგიყადაღებენ. აღსრულების ბიუროს 28000 მსგავსი საქმე აქვს. აჰა, აი თურმე რაში ყოფილა საქმე და საიდან ხდება საქართველოს ბიუჯეტის შევსება. მაგალითისთვის, თუ გზავრობის 50 თეთრიანი საფასური ვერ გადაიხადე, გაჯარიმებენ 5 ლარი. შემდეგ ეს 5-იც თუ ვერ გადაიხადე, მერე საჯარიმო თანხა 11 ჯერ იზრდება და 55 ლარი ხდება. და ეგეც თუ ვერ გადაიხადე, მოგადგებათ ჩვენი დემოკრატიის მღაღადებელი ჩინოვნიკი და გამცნობთ, რომ თქვენი ქონება დაყადაღებულია და დაგატოვებინებენ თქვენს საცხოვრებელ ფანდს. თუმცა ამ ყოველივეს თავისი დადებითი მხარეც აქვს. ამის პარალელურად კვლავ გაისმება ქართული დემოკრატიის რომელიმე მღაღადებლის ხმა უდაბნოსა შინა და გეტყვით, რომ თქვენ შეტანილი ხართ უკიდურესად გაჭირვებულთა სიაში და თუ მობილური ტელეფონის სარგებლობასაც თავს დაანებებ, სახელმწიფო კვირდებათ, რომ 10 ლარიან დახმარებას გაგიწევ. ასე რომ, ყველაფერი არც ისე ცუდად არის, თუმცა მეცით რა მაინტერესებს. ეს ხელისუფლების წარმომადგენლები რას ფიქრობენ? თუ ადამიანმა ჯერ 50 თეთრი ვერ გადაიხადა, მერე 5 ლარი ვერ გადაიხადა, მერე კიდევ 55 ლარი ვერ გადაიხადა. აი კიდევ რომ გაუზრდით ეხლა ამ ჯარიმას, რა იმას გადაიხდის? და რა გამოდის ეხლა აქედან? თუმცა მე ვერც ეხლა ჩემს ხელისუფლებას გავამტყუნებ. ვარდი უეკლოდ ვის დაუკრებოს. გამარჯვებისკენ
მიმავალი გზა ყოველთვის როდია ეხა იავარდით მოფენილი თან ეგეც რომ არ იყოს ბიუჯეტი გადაჭარბებით არის შესაძლებელი და თან ევრო ობლიგაციები გვაქვს გამოსაშვები ხო ასე რომ თუ საჭირო იქნება ტანსაცმელიც უნდა გავიხადოთ წინდებით და ყველაფერი მოვახმაროთ ჩვენი ქვეყნის კეთილდღეობას ოღონდ ქვეყანა აგორძინეს და ჩვენი დედაც ეროვნულ დემოკრატიული პარტია ეს მითიური ორგანიზაცია ორსახაიანო სმაგონებს რომელსაც ერთი მხრივ რადიკალური ოპოზიცია ხოლო მეორე მხრივ შინაგანი კონფლიქტები ხელისუფლების მორჩილებისკენ უბიძგებს ქვეყანაში პოლიტიკურ ფრონტზე რევოლუციონერების კონკურენცია გაჩაღდა ერთი მინდა აუცილებლად აღვნიშნო რომ რევოლუციებით მოქარა და ამ ტიპის აქციების ჩატარება მაშინ როდესაც რეალურად ისინი არანაირი რევოლუციის მომწყობი არ არიან და მხოლოდ ამით ხელისუფლების წესკლუზე ასხამენ წყალს და მეორე მხრივ ძალიან სახიფათო თამაშს თამაშობენ იმიტომ რომ აი ამ ტიპის მოუზადებელი განცხადებებით პოლიტიკური განცხადებებით მათ შეიძლება რუსეთს ხელში მისცენ ისეთი იარაღი რომელიც იქნება ქართული სახელმწიფო წინააღმდეგ გამოყენებული ბატონ ედებეს ანუ ბაჩუკი ქარდავას არ უნდა რომ ქვეყანაში გამოსვლები მოხდეს. კი ბატონო, მეც ვეთ აღნები ამას, მაგრამ რა შუაში ეხა რუსეთი? რუსეთი კი არა, პირადად მე დიახ მე გამოვიყენებ ამ რევოლუციონერთა ჭიდილს. ვაჩხუბებ ერთმანეთში მაღალს, ნინოს და ეროს, შევიდა ქვეყანაში დესტაბილიზაციას, მოვახდენ სამოქალაქო ომს და მერე გავხდები პრეზიდენტი. აი, როდესაც პრეზიდენტი გავხდები, გურამ ჩახვაძეს კონსტიტუციას დავაწერინებ და სადმე ელჩად გავუშვებ. შენ კიდევ ჩემო ბაჩუკი, ელიტარული კორუფციის დამარცხების გეგმას დაგიდებ და მოგთხოვ რომ აღმოფხვრა ბინძური კორუფცია. ამიერი და მთელმა საქართველომ იცოდეს რომ რუსეთი ეს მე ვარ. მე ვარ პუტინიც, მედვედევიც და კოჭოიაც. ჩემს ხელშია საქართველოს ენერგეტიკა და წყალი. მე ვახდენ ტერიტორიების ოკუპაციას და კახა ბენდუქიძე ჩემი პირადი აგენტია. ამიტომ შეუქმნი ორი პარტია სახალხო კრება და ქართული პარტია და ვიწყებ რევოლუციას. რომელიმე თუ არ გამიმართლებს, მეორე ხო უთუოდ გაამართლებს, ხო? ეს ნოღაიდელიც კი მეგონა რომ ჩემი კაცი იყო, მაგრამ აგის ნდობა არაფერში არ შეიძლება. ხალხო, ნამდვილი რევოლუცია მოდის. მიშა, პირადად მე მოვდივარ. ახლა აბების ეთერში ენა მოსლებული პოლიტიკოსების სასაცილო გამონათქვამების მოსმენის დრო მოდის. იცინიან და იცინიან პოლიტიკოსები. ათეული ჩვენს ეთერში. მეათე ადგილი. მეათე ადგილზე გავიდა აკომინაშვილი. არის აკოში რაღაც მაღალი სეული. როცა აკოს უსმენდი, მეგონა მაღალი ლაპარაკობდა და თანაც სულ სიმართლებს. პირველი და მნიშვნელოვანი რაც არის ამ ანგარიში საქართველოს მიმართებაში წერია რომ საქართველომ მიაღწია მნიშვნელოვან წინსვლას და წარმატებას მედიის თავისუფლების სფეროში ხალხს უსვავ გაუმჯობესებული პოლიტიკური და სამართლებრივი გარემოს გამო. მეცხრე ადგილი. მეცხრე ადგილი დავით ბაქრაძეს ერგო. ამჯერად ხალხის გასაჭირის აღმოფხვრაზე ზრუნვისა და გამო. ჩვენი ამოცანაა რომ მაქსიმალურად ვიაროთ მთელი საქართველოს მასშტაბით, ჩავიდეთ ყველა რაიონში, შევხვდეთ ხალხს და უშუალოდ მოსახლეობისგან მოვისმინოთ რა აწუხებთ, რა პრობლემები აქვს. მერვე ადგილი. მერვე ადგილს იკავებს ქრისტიან დემოკრატი ლევან ვეფხვაძე. ქრისტიანი კაცი აგერ უკვე მერამდენად სვამს მთავრობის პასუხისმგებლობის საკითხს და თვალებზეც ეტყობა რომ არც მომავალში მობეზრდება ამგვარი საქმიანობა. ოკი. ყველა ის თანამდებობის პირი, რომელიც მოხსენიებულია როგორც ერთ, მეორე, ასევე მესამე ანგარიში, მათი პასუხისმგებლობის საკითხი უნდა დადგეს მინისტრების, ქვედარადგის, სხვა ჩინოვნიკების. მეშვიდე ადგილი. მეშვიდე ადგილზე გავიდა ჩემი მაღალი შეგირდი და მარჯვენა ხელი, რომელიც ზედმიწევნით ზუსტად იმეორებს ჩემი მაღალის ნათქვამს. გაუმარტიოთ მოსახლეობას, გაუმარტიოთ კერძო ბიზნესს, ურთიერთობა სახელმწიფოსთან. ესაა ჩვენი მთავარი მიზანი. და ეს მართლაც გაკეთდა. მეექვსე ადგილი. მეექვსე ადგილი და ჩვენი განათლების მინისტრი დიმიტრი შაშკინი თითქმის სინონიმები. ეს დირექტორთა სისხლისფელი კაცი მანდატურთა სამსახურის მიერ ჩვენი პატარების შევიწროვების დაწყებიდან ერთი წლის გასვლას აი ასეთი სიტყვით აღნიშნავს. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული რეფორმა, რომელიც განხორციელდა განათლების სისტემაში.
მეხუთე ადგილი. მეხუთე ადგილზე კი ნაციონალი კაცი გავიდა. ბიზნესის დაწყების სიმარტივით ხომ პირველები ვართ, ეკონომიკაში ხომ პირველები ვართ, დემოკრატიაში და ბილიარდში ხომ პირველები ვართ და ეს ყველაფერი არ არის. კიდევ რაღაცაში ყოფილვართ პირველები. იოშ. პირველ რიგში გვინდა დავიწყოთ ყველაფერი იმით, რომ საქართველოში უკანასკნელი სოციოლოგიური კვლევების შედეგად არის ნამდვილად საამაყო კრიმინოგენული მდგომარეობა. საქართველო დღეისთვის გახლავთ ევროპაში ყველაზე უსაფრთხო სახელმწიფოდ. მეოთხე ადგილი. მეოთხე ადგილი დაიკავა სიმპათიურმა მაწვილმა ტუჩზე ხალი. ის არ ამარტო პოლიტიკოსია, არამედ რომანტიკოსი. მინდა თელ საზოგადოებას თბილისშიც, საქართველოსშიც და მათ შორის ბათუმშიც ასევე ვესაუბროთ იმ სერიოზულ შანსზე, რაც დღეს საზოგადოებას აქვს, რომ შევცვალოთ საარჩევნო რეფორმა ისე, რომ თითოეულ მოქალაქეს გარანტირებული ჰქონდეს თავისუფალი არჩევანი. მესამე ადგილი. მესამე ადგილი ქალბატონ პრეს დივანს ერგო. ანუ პრეს დივანი ამბობს, რომ 9 ლახვარი რომ ჩამარტყა 9 ჯერ გულში, ტერორიზმის ჯინაზე 9 ჯერ წარედ გავიცინებო. საქართველოს როგორც ქვეყანა, რომელსაც თავისი წვლილი აქვს საერთაშორისო უსაფრთხოების გამტკიცებაში, მტკიცე მხარდაჭერას უცხადებს შეერთებულ შტატებს ტერორიზმის წინააღმდეგ ბრძოლაში. მეორე ადგილი. მეორე ადგილი მივართით კორუფციულ გარიგებაში შესულ ფეხბურთელის გამონათქვამს. გამონათქვამი იმდენად მაგარია, რომ მე ხა ნამდვილად ვერაფერს ვერ დავამატებ. ვერა. ფეხბურთელზე ორი გოლი მინდა, ორი. იმას ფერად პრობლემა არა, მაგით. პირველი ადგილი. და პირველი და საპრიზო ადგილი დაიკავა ადამიანმა, რომელიც მთელი ამ ხნის განმავლობაში არ გამოჩენილა. ბნელში იყო შესული და იმ სიბნელიდან გვილამაზებდა ცხოვრებას. თუმცა ახლა გამოვიდა ბნელის საკნიდან და ღიად დაიწყო ჩვენი ბეთკრული ცხოვრების გალამაზება. პოლიციელების მუშაობის 80% იქრება მხოლოდ ჩვენი მოქალაქეების ცხოვრების გალამაზებისათვის. ეს გახლავთ განაცემა ყოველდღიური აბები ვასიკოოდიშვილისგან. ნუ მიიღებთ სხვა აბებს.